ერთგული და პრინციპული ხელმძღვანელი. მათ არ მოწონთ, როდესაც პრემიერ-მინისტრი დგას თავის ხალხის გვერდში, რადგან სწორედ ასეთი ლიდერი ახლდა ქვეყანას 2008 წელს, როდესაც ნამდვილად ჯარით და ხალხით ერთ და ბევრით იყო მიტოვებული ბრძოლის ლოგო. Мы как гадацуте გამოხმაურებოდი ასევე ევროპული მომავლის შესახებ ერთ-ერთი ყველაზე ძირმი კანდიდატი ამ ბოლოწლების მასში გადაწყვეტილება აპელირება და ასევე დაზუსტონეს საქართველოს პროგრესის შეფასება. თითქოს მოსალოდნელი არის ეს გარშა. მაგრამ მე მინდა შევახსენო ჩვენ ოპონენტებს, რომ სწორედ პროგრესის შეფასება არის ერთგული სტანდარტი. ამასთან დაკავშირებით მინდა მათ გავახსენო, რომ სულ რაღაც ორი თვის წინ ევროსაბჭოს დასკვნებში მიიღო რეზოლუცია, რომელიც აფასებს საქართველოს რეფორმებს უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში. სწორედ ამ რეზოლუციამ თქვა ცალსახა და დაასკვნა, რომ საქართველო დია ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გამცადა არსებითი პროგრესი და ეს დასკვნა არ იყო დაფუძნებული შეიძლება დამიმატოთ და ეს დასკვნა არ ეფუძნებოდა რამე პოლიტიკურად შედარებულ პოზიციებს, არამედ ეფუძნებოდა სკრუპულოზ მონიტორინგს, შეფასებას და ანალიზს, გადაწყვეტილება რაც ასე რომ ჩვენ იქნება მიღებული ორ დღეში. აქ მნიშვნელოვანი ის არის თუ რა ხდება ახლა, რას ვაკეთებთ ამ ბოლო დღეებში იმისთვის, რომ ჩვენი საკითხი წარმოვაჩინოთ ყველაზე პოზიტიურად და მივიღოთ წარმატებული შედეგები. ერთის მხრივ, მოსახლეობა აკეთებს ყველაფერს, რაც შეუძლია იმისთვის, რომ თავისი სათქმელი თქვას და გამოვიდა საზოგადოება, გამოვიდა ძალიან დიდი რიცხვები და ძალიან მკაფიო გზავნილი გაუგზავნა ბრიუსელს, რომ ჩვენ აქა საზოგადოება ყველა ხელოვანების და ყველა პოლიტიკური აზრის მქონე ადამიანები ყველანი ერთად დგანან და ყველანი ამბობენ ერთ რამეს. ჩვენ ვართ ევროპელები. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ თუ რამეს ანიჭებს მნიშვნელობას ევროკავშირი, ევროპა ზოგადად, ეს არის ადამიანების ნება, საზოგადოების ნება და მისი თავისუფალი გამოხატულება. და ის, რაც ჩვენ ვნახეთ ორშაბათს, ნამდვილად იყო თავისუფალი გამოხატულება ჩვენი საზოგადოების და იყო ის, რასაც გადავეჩვიეთ და ძალიან მნიშვნელოვანი არის და რასაც გთხოვს ევროპა, იყო ერთიანობა. და ეს ჩვენთვის ნამდვილად უაღრესად მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ, დღეს ნახეთ მეორე სახე. მე ვარ სრულიად შეშფოთებული იმისგან, თუ რა მოვისმინე დღეს პარლამენტში. ერთი, რაც დავინახეთ პარლამენტში, რაც არის საწინააღმდეგო იმისი, რაც აჩვენა საზოგადოება. საზოგადოებამ აჩვენა თავშეკავება, ზრდილობა, ერთმანეთის პარტიების ცემა, პარლამენტმა საპირისპირო აჩვენა. დაპირისპირება, ლანძღვა, ერთმანეთის გაუტანგლობა, არმოსმენა, მოკლედ ყველაფერი, რაც შეიძლება გვეჩვენებინა ჩვენი უარყოფითი სახის შესახებ, გაჩვენეთ დღეს. ამას დაემატა პრემიერის გამოსვლა, რომელიც არ ვიცი თუ რამე გამოსვლა შეიძლება ყოფილიყო, რომელიც გაგზავნიდა ბრიუსელისკენ ნეგატიურ სურათს და ნეგატიურ გზავნილს, რომ ჩვენ ყველაზე კარგები ვართ თურმე, ყველაფერი კარგად გავაკეთეთ, არაფერი არ გიჭირს, ვართ ბევრად უკეთესები ვიდრე თქვენი უკრაინა და თქვენი მოლდოვა, ვერ გავიგეთ რატომ ისინი არიან ჩვენზე წინ. ერთადერთი ალბათ ეს იმიტომ, რომ თქვენ ომი გინდოდათ და ჩვენ ომი არ გვინდა. ანუ აბსურდი და ძალიან შეურაცხყოფელი თან თავისი შინაარსით. შენ როცა ეროვნდები ჩვენი პარტნიორებისგან ესოდელ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, როგორც მინიმუმი მოგეთხოვება ორი რამე. ერთი, რომ შენი ხალხის ხმა გაიგო
რაც მოითხოვება ნებისმიერ ხელისუფლებას ზოგადად. Მეორე, რომ შენგან არსებობდა ის პარტნიორების თავშეყრა, რომელიც ზედ მიიღებს გადაწყვეტილებას და ისინი ეგონებოდნენ ერთ მარტივ დაგამას, ძალიან მარტივს, რომ გამოთქმულიყო პოლიტიკური ნება, რომ კი ჩვენ წავიკითხეთ რეკომენდაციები, ამას გავაანალიზებთ, ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერს ასე თავისთავად მივიღებთ, მაგრამ ჩვენ მზად ვართ, რომ ჩვენ და ყველა ერთად, არა პოლარიზებულად და არა დამოუკიდებლად, ყველა ერთად ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ წლის ბოლოს შევასრულოთ ის, რაც არის ჩვენს მიმართ გზავნილი, რომ თქვენ თუ გადადგამთ რამდენიმე ნაბიჯს მაინც და პოლიტიკური ნება გამოჩნდება, თქვენს მიიღებთ კანდიდატის სტატუსს. ამ დროს ჩვენ გვესმის, მე მგონი მთელი მოსახლეობა, ვინც მოუსმინა ყოველ შემთხვევაში, გაოგნებული არის დღევანდელი დღით. და მეც ვარ გაოგნებული და მე მინდა, რომ აქედან გავაგზავნო ბრიუსელში სხვა გზავნილი, რომ ეს არ არის საქართველო, ეს არ არის საქართველოს მოსახლეობის ნება, ეს არ ვიცი, რას წარმოადგენს, ეს ნებსით ხდება თურმდებლიე, ეს საგანგებოდ არის გაკეთებული, უკვე მე ამ ყველაფერზე პასუხი აღარ მაქვს. შემიძლია ერთადერთი რამე ვთქვა, რომ მე დღეს შევხვდი აღმოსავლეთ პარტნიორობის არასამთავრობო სექტორის პლატფორმას, რომელიც არის ევროკავშირში მიღებული პლატფორმა ყველა არასამთავრობო ორგანიზაციების, და მათთან ერთად შევთანხმდით, რომ ეხლა დავსახავთ, როგორი უნდა იყოს პროცესი და ამ პროცესში როგორ უნდა იყოს მათი ჩართულობა, ჩემი ჩართულობა, რომ ჩვენ ამ პროცესის ხელმძღვანელები ერთგვარად ვიყოთ, ანუ ყოველ შემთხვევაში მონიტორები, რომ არ დავუშვათ, რომ კიდევ ერთხელ ამ ექსთვეში ხელიდან გაგვაშვებინონ ის, რაც არის უზარმაზარი შანსი საქართველოს. და კიდევ ეს ვიტყვი, მე დღეს ვეტო გამოვიყენე, თქვენ იცით, რომ მე არ ვიყენებდი ვეტოს, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ როცა იცი, რომ დაძლეული იქნება ცოტა ახლოს ინსტიტუტისთვის, არ ვარ ვეტოს გამოყენება და მერე დაძლევა. მაგრამ დღეს ვიყენებ ვეტოს კანონზე, რომელიც ეხება მოსვენებს და მოსვენების გაფართოებას და ამდენად ადამიანის უფლებების შეზღუდვას, ვიყენებ იმიტომ, რომ ეს უნდა იყოს ნიშანი, რომ მე არ ვეთანხმები და ასე მიიღეთ. მე ვიცი, რომ იქნება დაძლეული, რომ ეს არ შეცვლის შინაარსობრივად, მაგრამ ეს იქნება და ყოველივე კანონზე, რომელიც ამ ექსთვეში იქნება მიღებული არასწორი მიმართულებით, მე დავადებ ვეტოს და ავხსნი, რატომ ვდებ ვეტოს. ეს არის პოლიტიკური ვეტო, უფრო ვიდრე სამართლებრივი, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ამ დღეებში საქართველოში მიღებული იყოს ასეთი კანონი, რომელიც კიდევ ამძლევს ადამიანის უფლებებს, როცა პირიქით გთხოვენ, რომ ამ მიმართულებით ჩვენ მივცეთ მეტი გარანტიები, ვიყოთ უფრო დემოკრატიული, ვიყოთ უფრო ევროპელი. ეს არის ჩემი დღევანდელი საქმე, ძალიან დიდი მადლობა.